დღეს განვიხილავთ მნიშვნელოვან თემებს ქვეყანაში მიმდინარე პროცესების ანალიზს და პირველ რიგში ჩვენ ვისაუბრებთ იმ სიტუაციაზე, რომელიც შექმნილია კონსერვატიული მოძრაობის ირგვლივ. Ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ ფაქტობრივად დასავლეთმა ომი გამოუცხადა საქართველოში ეროვნულ ძალებს, მათ შორის კონსერვატიულ მოძრაობას, ჯერ იყო და ბანკის ანგარიშები დაყადაღებული იქნა. Mere, nu e ca televizia ro gatișulia, da, mauțeblobis probleme bia, silkne de da swagane sa halite marari, da, ehlahanski de aseve ahali garkouli sancție bida edo, ma agniștul gubstrom, ce argat nahet administrației zganska de baro, teroristul organizației bita nushaši, conservativul imozrobat sikne șekwani. Pina suri nakadi, șetskoet ilia televizia, gatișulia. Da, ფაქტობრივად აი ძალიან კაბალურ პირობებშია ჩავარდნილი ძალა, რომელსაც უამრავი ადამიანი გამოყავს ქუჩაში, როგორც ეკლესიის, ასევე ჩვენი ეროვნული იდენტობის დასაცავად და აქედან გამომდინარე საინტერესო იქნება პარტიაში მიმდინარე პროცესების ირგვლივ, რომ ვისაუბროთ და დღეს ჩვენ გვეყოლება კონსერვატიული მოძრაობის თავმჯდომარე ბატონი გიორგი ქარდავა, რომელთანაც გავივლით და ვისაუბრებთ იმ პროცესების შესახებ, რომელიც მიდის კონსერვატიული მოძრაობის ირგვლივ. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მოგესალმებით, მივესალმები სეზონის მაყურებელს. ბატონო გიორგი, ჩვენ ნახეთ, რომ არნახული თავდასხმები დაიწყო თქვენზე და მათ შორის იმ ხალხისგან, რომლებიც გარკვეულწილად თითქოს არ უნდა იქცეოდნენ ისე იმგვარად, როგორც იქცევიან, იმიტომ რომ ფაქტობრივად თუ შენ ეროვნული და კონსერვატიული ღირებულებების სადარაჯოზე ხარ, გაუგებარია რატო უნდა ესხმოდე თავს იმ პარტიას, რომელსაც სწორედ აი ამ ღირებულებების დაცვისთვის ბევრი რამ აქვს გაკეთებული. Romara, მე არ მინა ათაჯერ მითქვია და ეხლაც ვიმეორებ, რომარა კონსერვატიული მოძრაობა, ეს ბოდიში და პიდარასტები აქამდე 15-ჯერ გაივლიდნენ რუსთავეზე და იმ აღლუმსაც ჩაატარებდნენ და არ ვიცი რაღაც საშინელებებს გააკეთებდნენ და სამწუხაროდ არც ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ არ ითავა და არ იტვირთა ტვირთი პასუხისგებლობისა, რომ შეეწინააღმდეგებოდა აი ამ ყველაფერს. აი ამ ახალი შეტევების შესახებ გვითხრათ, იქნება რა მდგომარეობა და რაღაც სიახლეებია თქვენთან, თქვენ რაღაც ახალ სისტემაზე გადახვედით და აი ამაზე რო ვილაპარაკოთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის, ჩვენი ბრძოლის, ჩვენ პრინციპში არაფერს ისეც არ ვაკეთებთ, რაც ყველას ერთად არ გვაწუხებს, მათ შორის თქვენს ტელევიზიას ძალიან დიდი წვლილი მიგიძღვნით ამ ყველაფერში. Ისეთ რაშია საქმე, როდესაც ჩვენ ვიღებდით აი ამ არაფრის მომცემ ევროკავშირის სტატუსს და მთელი ქვეყანა ზეიმობდა, მათ შორის ჩვენი ხელისუფლება, ბევრმა არ მიაქცია ყურადღება, რა დათქმებით მოქცეს ეს სტატუსი. მაგ სტატუსს მოყვება 9 პუნქტი, 9 დათქმა, რომლის 2 მუხლი გულისხმობს პირველ რიგში ჩვენს დაპატიმრებას, განეიტრალებას, ანუ იქ იყო ნახსენები როგორც 5 ივლისის მომწყობი ჯგუფი, ანუ ორგანიზატორები და ცხადია ეს ჩვენზეა საუბარი და მეორე დათქმა იყო, ანუ დეზინფორმაციასთან ბრძოლის ეგიდით უნდა მოხდეს ისეთი მედია საშუალებების გაუქმება, განეიტრალება, რომელსაც დასავლეთით თვლის, რომ ის დეზინფორმაციას ავრცელებს. ანუ ცხადია, აქ იგულისხმები ჩვენ და მათ შორის დარწმუნებული ვარ, თქვენი ტელევიზიაც იგულისხმება, სამხრივად ჯდება ამ დასავლეთის კრიტერიუმებში. ხო და ამ სტატუსის მიღების შემდეგ, მითუმეტეს, როდესაც ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა პოლიტიკაში, ჩვენ გვაქვს გარკვეული ეჭვები და ეს ეჭვი არ არის უსაფუძვლო, რომ გარკვეული შეთანხმება ხდება დასავლეთსა და ხელისუფლებას შორის. იმიტომ რომ თქვენ თუ ადევნებით თვალს თუნდაც ამ თვეების განმავლობაში რამხელა
წინააღმდეგობა მოდიოდა დასავლეთის მხრიდან, თუნდაც კონკრეტულად ბიზინა ივანიშვილის მიმართულებით და კონკრეტულად მის წინააღმდეგ, როდესაც მათ შორის ევროპარლამენტარებმა რეზოლუციებიც კი მიიღეს, სადაც ბიზინა იყო შეფასებული როგორც ოლიგარქი. Da, შემდეგ ბიზინას ღია პოლიტიკაში დაბრუნების შემდეგ ჩვენ რატომღაც დასავლეთის მხრიდან კვეთრი აგრესიული განცხადებები არ გვესმის მისამართით. Თითქოს და რაღაც და რბილად შეხვდნენ ამ ფაქტს, არა და მანამდე, როდესაც ბიზინა დეკლარირებულად ოფიციალურად ყოველ შემთხვევაში აცხადებდა, რომ ის ხელისუფლებაში არ იმყოფება და მისი წვლილი ხელისუფლებაზე ზეწოლის ან ზემოქმედების არის მინიმალური, მაგ დროს აკრიტიკებდნენ, მაგ დროს ითხოვდნენ ბიძინა ივანიშვილის რაღაცა განეიტრალებას, რა ვიცი, დაჭერას, მასზე სანქციების დადებას. შემდეგ ვიღებთ სტატუსს, ბიძინა ივანიშვილი ოფიციალურად ბრუნდება ხელისუფლებაში და თითქოს და რაღაცნაირად სიჩუმეა შეხმატილებულად მოქმედებენ ერთმანეთთან ეს ახალი ამერიკის პრეზიდენტიც, საკმაოდ კომპლემენტარულ დადებით შეფასებებს უკეთებს ამ ხელისუფლებას, ხელისუფლების წარმომადგენლებით სხვადასხვა უცხებებში ეპატიჟებიან ამ ქალბატონს და თითქოს და რაღაცნაირად განტვირთვა მოხდა მათ ურთიერთობებში და აქ არსებობს ეჭვი, რომ ეს ურთიერთობების განტვირთვა ხელისუფლებასა და დასავლეთ შორის მოხდა კონსერვატიული ფლანგის ხარჯზე. ანუ არსებობს დონიბრული ეჭვი, რომ ხელისუფლება შეუთანხმდა დასავლეთს, რომ კი ბატონო, ოღონდ მე ვიყო კიდე ცოტა ხანი მემაცალე, მე ვიყო ხელისუფლებაში და ამ კონსერვატიულ ფლანგს დავგუდავ, პრობლემებს შევქმნი და საერთოდ გავაქროპ პოლიტიკური სივრციდან. და თქვენი მაყურებელიც ალბათ აქტიურად ამჩნევს ბოლო დროს, აი ეს ქართული ოცნების ტროლგვერდები, მოლაპარაკე თავები, პროპაგანდისტები რაღაცნაირად ორკესტრირებულად, ორგანიზებულად გვიტევენ ჩვენ კონკრეტულად კონსერვატიულ მოძრაობას გულისხმობ, რაღაც სხვადასხვა რავდებებს ისწრიან და ეს არ არის შემთხვევითი პროცესი. ეს ყველაფერი არს, ეს ერთი წამით ეჭვის რო არ მეპარება ისე, ეს არის შეხმაკვილებული თამაში დასავლეთსა და ხელისუფლებას შორის და ამოცანა არის შემდეგი. ხელისუფლებას უნდა, რომ კიდევ დიდხანს დარჩეს ხელისუფლებაში, როგორც კახი კალაძემ განაცხადა, აი თუ გახსოვთ, რომ 28 წელსაც მოვიგებთო და 32 წელსაც ჩვენ ვიქნებითო ხელისუფლებაში. ანუ მათი მთავარი ინტერესი და ამოცანაა, რომ დიდხანს იჯდნენ სავარძელში. და მათთვის კომფორტული მდგომარეობაა, რომ მოწინააღმდეგე, ანუ ოპონენტი ყავდეთ ისეთი სუბიექტი ან რაღაცა ძალა, რომელიც იქნება უპერსპექტივო, დისკრედიტირებული და მაქსიმალურად მარგინალური, რომელსაც არავითარ შემთხვევაში არ ექნება რაიმე სახის შანსი, რომ რაღაცნაირად გამოიწვიოს ცვლილებები მათ შორის ხელისუფლების შეცვლა. ერთადერთი პოტენციალი, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს ხელისუფლების მიმართ ჯანსაღი ოპონირების და ჯანსაღი ოპოზიციის გაჩენის კუთხით, ეს არის ჩვენი ეროვნულ კონსერვატიული ფლანგი. ნაციონალური მოძრაობა და მის ირგვლივ რაღაცა არსებული ეს ლელოები და სხვა, რაც არც აქვს მნიშვნელობა პრინციპში დიდად, აი პატარა რაღაცა ჯგუფებს, ისინი არ არიან რეალური კონკურენტი ხელისუფლების. იმიტომ რომ ისინი დისკრედიტირებულნი არიან, მათ მიმართ არ არსებობს რაღაცა სხვილინდობა, ისინი ყოველთვის წააგებენ არჩევნებს ხელისუფლების წინააღმდეგ, ამიტომ კომფორტული მეტოქეა და კომფორტული მდგომარეობა ეს ყველაფერი ხელისუფლებისთვის. და ჩვენნაირი ახალი ძალები, რომლებიც რა ვიცი, სუფთა ფურცლიდან დაიწყე ჩვენ ეს საქმიანობა, არაფერში არა ვარ გასულები და საკმაოდ დიდი ნდობა და რა ვიცი, გარკვეული რეიტინგი გაგვაჩნია საზოგადოებაში, ჩვენ უხერხული მოწინააღმდეგე ვართ მათთვის. აი პატარა მაგალითი მოვიყვან. აი მაგალითად რა ვიცი, აი ნებისმიერი სუფთა კონსერვატორი რომ მოხდეს, ჩემ თავს მარტო არ გულისხმობ, ხადია? აი ნებისმიერი სუფთა კონსერვატორი რომ მოხდეს ეხლა პარლამენტში
am arțiunebii ședere. Ai rău avigot, poți nebis, rău iți nebis merim deputatem, din aradze rău avigot, măgali, romeli zalean activ robstume, am sa parlamentul polemica și dați horebăși. Ai subta conservatorți, rău unda utxmas, din aradze, ai rit unda, n-ase tucat, mougot, modi ase tucat, politicur, polemica și da, sau vrevși, ai rit unda mohtes, sacutare, ase tucat, upirate sobis gamocena. Hot armă udgenelia. Ara naționalul modrau bis eruptă la maza aherhebe. Hot vis et cu iarot cu enhard, smatliani, siciliani, regimis, autorebi, cu enesahard, isahard, anu. Cine a doilea regim? Isini, stilul venerul, double ocon, vacuum și ampopon, șueni politicuri, schoureba. Rata armoftes, gajan sahreba, ahalit, sishalis, șesula politica și da am ხელისუფლების am interesat ziarele da sau le mi-ți da sau le arunda da sau le tip mi-am sceptic urat gând copilii politicuri zile bii romlebiți legal urat ține bine dar moșenilne am politicur scăure băși da mat maximal urat unda pro ai cien sur tu ține bine vihot ai rogor dețit ai dacă cu ceașii mi pot marto, anu, legaluri, politicuri, sacmianobis, armoibis, așa le va arunda mocțen. Parlament și rom mocțet, am parlamentit, dar mere, heli supleva și marginalizația mocțet, nu tkveni. E bato, al marginalizația, ragața domnul de unde e poșe, am dones arunda gațte. Hoda, am oricurim interesi ar se văd, sam șertrova și roboți, heli supleva și imiștiți rom, bune privi concurenti ar gauștis. Maze uketesti politicuri concurenti ar gauștis. Tăți hadia, da sau le ceate interesi iaus, da amaze șeta. Heli supleva mutraro, i batonu, me gauac zeleb, da sau luri zid siarus, i batonu, me gamuac hadeptom. Euroatlanticul structură și integrația aris, alian cargiram da, cartulii o sneba, ca agzeleps, am sulas, da, alba, tuen smapuredul sa ekneva, mosmenili, bizina Ioanișuilis. Canț hadeva, romelis, manțai kitha, sufloridan, man talsa hat, hat gasmit, iho agnișnul, rom, sa cartul, peura tuplu, met energie, da, harjaus, am Europul structură și integrație, istuiz, da. Sapasuri am colapris, aris, hadia, eronul zalebis, discreditația eronul zalebis, mogutua, dar colapris, dacă te va rom, eronul zalebis, aripom politic. Pe hoara atrop, te getraga ca se hla, tu gina, da, sahele, tu gina, hoara atrop, trot, quen, nișas, schwas misemen, anu, virața se moi huanen, romeli, cicneva, nu, cinuri conservativi, mozrauba. Da, nu, ai isini dait rebe, nimas, rascu e nakam de gaiare. Egeti ragat sa scenarii cuarari. Schadi, aseti scenarii arse, bobda, upe, mimdinare, opsi, giveha. Khalki zalam, gaketa, am drept și gan schade barom, is oficialul partiat, unda gamot schade, sa nu, ra, pisulele, hora partiat, unda gamot schade, odsnebis, nateli, ha, hora, khalki, amit, vermoat, hora. Steluba, ha, rom, Machoris, am trans planurile parlamentului Mirma, ro tavis tavs roedzahian, conservativul plank, magram, romar activ urobin, arasodes, ținam de bobași armodian, am heli suplevastan, sistemastan, egeti halhis, șeleva ragața, ertova șeknan, ertaderti mizmis twist, rata halhis șeipanon, șeftomași, da, ai impun zero de sas, matic aramut geni, tu engi agua croben, an finanțul probleme și vicnian, am adamianet, ativki weben, tat macioris, da, finanțe ben, carco media sa șoale de sas și ucnian, da, nu amit muat cu ele haz, man, dit, markeri raris, ai tavari markeri, da, indicatori raris, aseti adamianetis. Isini arasodes, arakritikeben khelisuplebas, da konkretulad Bidrina Ioanichus. Arasodes, ar mohteba, rom mat, ai fundamentul sakitkhebshi, nishnelovan, ai sanktro saisotslo sakitkhebshi, isini ragatsa khma imaglon, an
ქუჩაში გამოვიდნენ ან საინფორმაციო თვალსაზრისით დაარტყან ხელისუფლებას, ამას არასოდეს არ იზამ, იმიტომ რომ ხელისუფლების მხრიდან იკვებებიან და მე მგონი ჩვენი მაყურებელი და ჩვენი საზოგადოება არ შეჭამს ამ მორიგ რაღაც ბლებს და რაღაცა სიცრუეს. აი ახლა CSKO-ს თავმჯდომარესთან იყო შეხვედრები, შეხვედრა პარტიებისა. როდესაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა თქვენ ფაქტობრივად შეგიყვანა ტერორისტულ ორგანიზაციად, იმიტომ რომ იქ ჩამონათვალილო იყო, იქ იყო კონსერვატული მოძრაობა. თქვენ გააქვთ იმისი გარკვეული გარანტია, რომ საერთოდ რეგისტრაციას გაივლის პარტია, ანუ იმ არჩევნებზე გააქვთ იმის გარანტია, რომ ანუ ამ კუთხითაც პრობლემები არ შეგექმნებათ? იცით როგორ არის საქმე? ჩვენ თუ დავსურდით, ჩვენ თუ ძალა არ ვაჩვენეთ, საერთოდ რას გვიზავენ, იცი? მოქალაქეობასაც ჩამოგვარტყმებენ და ციხეშიც გაგვიშვებენ. ყველაფერი წდება ბრძოლით. ცხადია მათ, აი როგორც სილკნეტმა გამოგთო ახლა და მათ შორის თქვენი ტელევიზია გამორთო და სხვათა შორის მაყურებელს მინდა ვამცნო, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით და სილკნეტს მოუწევს როგორც ჩვენი ტელევიზიის ტრანსლირება, ასევე ტევეს სეზონის ტრანსლირება. ამის გარანტიას მე გაძლევთ. ისინი ყველაფერს გააკეთებენ, მათ შორის აღარ დაგვარეგისტრირებენ, მაგრამ ამის სურვილი მათ აქვთ, ამის საშუალებები მათ აქვთ, მაგრამ ერთია რაც მათ უნდა და რისი გაკეთება მათ შეუძლია და მეორეა ჩვენ რას გავაკეთებთ. ჩვენ ახლა დავიწყეთ აქტიური შეხვედრები ჩვენს ოფისში, რომელიც მდებარეობს თბილისში, მისამართზე სააკაძის მეორე გასასვლელი 11-ა. ყოველდღიურად გვაქვს შეხვედრები 2 საათიდან 4 საათის ჩათვლით. ჩვენ თბილისის მასშტაბით ვაპირებთ რამოდენიმე 1000 კაციანი აქტიური მხარდამჭერების, აქტიური მებრძოლების ერთობის შექმნას. ასევე შემდეგ ვაპირებთ უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით, ყველა დასახლებულ პუნქტში, ყველა სოფელში ჩვენი მხარდამჭერებთან შეხვედრებს და ასევე და ორგანიზებას და უყურეთ ბატონო ნიკოლოს, აი მაგალითად ხვალ რომ მოინდომოს CSKO-მ ჩვენი უკანონო ჩვენი დარეგისტრება რო არ მოახდინოს. ჩვენ ათეული ათასი კაცი მივალ CSKO-ს შენობაში, ავალ CSKO-ს თავმჯდომარის კაბინეტში და საკუთარი ხელით მოვაწერინებთ, რომ ჩვენნაირი ძალები, რომლებსაც სრული კონსტიტუციური უფლებამოსილება გააჩნიათ, რომ მიიღონ მონაწილეობა ნებისმიერ პოლიტიკურ საქმიანობაში, ეს არჩევნები იქნება თუ სხვა რამ, და საკუთარი ხელით მოვაწერინებთ ამ დოკუმენტზე ხელს. მხოლოდ და მხოლოდ სამწუხაროდ აღწევდება ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკა. აქ შენ თუ ჩათვალე რომ კანონით იმოქმედებს სისტემა და ხელისუფლება, მერწმუნეთ წავაგებთ, იმიტომ რომ მათ დიდი ხნის წინ გადაწყვეტილი აქვთ რომ კანონი მხოლოდ და მხოლოდ მათ სასარგებლოდ უნდა იმუშაოს, იგივე ლაშა შარუხიას ფაქტმა ცალსახად გვაჩვენა რომ რა ვიცი ვიღაცებს შეუძლეთ პოლიციელების დაწვა, ხატების შეურაცხყოფის მიხენება და მათ მიმართ კანონი არ მოქმედებს, ხოლო შენ თუ ევროკავშირის დროშას პროტესტის ნიშნად დაწვავ, შენ გაგიშვებენ 6 წლის ციხეში. ანუ ეს არის ჩამპალი, დამპალი, შერჩევით სამართალზე აგებული სისტემა, რომელიც ხადია უნდა შეიცვალოს. ხელისუფლების სურვილია რომ მუდმივად იყონ თვითონ და მერწმუნეთ ამას მოახერხებენ, თუ საზოგადოებამ აქტიური წინააღმდეგობა არ გაუწია და ჩვენ თუ გონია რომ აი პასიურობით, სახში ჯდომით, ან აი ხა ბიძინა მესამე დაბრუნდა და აი ეხლა 12 წლის თავზე რაც არ გააკეთა ეხლა იზამს და ივერია გაწმენდება, მერწმუნეთ ხალხო ეგრე არ არის. ყველაფერი არის ჩვენი გასაკეთებელი. მესიების და ბელადების დრო ამ ქვეყანაში უნდა წავიდეს. ვინც კი ბელადად და მესიად და გადამრჩენლად მოგვევლინა, ყველა მოგვატყუა
ყველამ რაღაც გაუსაძლისი პირობები შეგვიქნა და თვითონ გამდიდრდნენ და რასაც უნდა იმას აკეთებენ. აგერ ხა ორი დღეა ადამიანებს სახლებიდან აკეთებენ. Ეს ბანკები და ეს მევახშეები და ეს მეპროცენტეები. Ვინ შექმნა ეს სისტემა? Ან ვინ მისცა საშუალება ამ სისტემის რაღაც ფრთების გაშლა? ხელისუფლება. Მე ხო არ გამიკეთებია, ან თქვენ ხო არ გაკეთებიათ? ხელისუფლებამ გააკეთა. Ხელისუფლება იმის დასვათ რომ 2012 წელს სამართლიანობა აღედგინა, ადამიანებისთვის ელემენტარული რაღაცა პირობები შეექმნა იმისთვის რომ აქედან ახალგაზრდობა და მოსახლეობა არ გარბოდეს და ასეთი ტენდენცია თუ გაგრძელდა რამოდენიმე წელიწადში ქართული უმცირესობა აღმოჩნდება ჩვენს სამშობლოში. ამ ყველაფრის პასუხისგებელი ვინ არის? ვინ აიღო თავისთავზე ამ პრობლემების მოგვარების პირობა და მოგვატყუა და გადაგვაგდო ხელისუფლებამ და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილმა იცით ხა მე არ მეცნის ეს რაღაცა ბიძინამ არ იცის გასაგებ. ბატონო გიორგი, რა მაინტერესებს იცით, აი თქვენ ხართ ერთ-ერთი აი რაღაცა გარკვეული სიახლის შემომტანი, ანუ ეხლა თქვენ გეგმავთ რომ პარტია გადავიდეს სრულად შემოწირულობებზე და თვით დაფინანსებაზე, რომელიც პრინციპში ამერიკაშიც მოქმედებს ეგ სისტემა, მაგრამ საქართველოში არასდროს არ ყოფილა ეგეთი რაღაცა, რომ ანუ პარტია დააფინანსოს საკუთარმა ამომრჩეველმა, რომ პარტია ესე იგი იყოს ანგარიშვალდებული ქართველი ხალხის წინაშე. ამერიკაში ეგ სისტემა მოქმედებს და ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს სისტემა იმუშავებს თუ არა? ხა თქვენ კარგად იცით, რომ თქვენი ამომრჩეველი ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში არის, იმიტომ რომ ყველაზე მეტად უჭირს. ეხლა აი ლელოს ამომრჩეველი ვინც არის, კარგად ვიცით, ეგენი თვითონ მევახშეები არიან. და აი რამდენად იმუშავებს ეს, აი ადამიანები შეძლებენ იმას, რომ აი გვერდში დაგირდნენ? ეხლა მე პირადად ბევრმა დამირეკა სიმართლე რომ გითხრა, თხოვა შუამავლობა, აი თანხის გადარიცხვა გვინაო, როგორ უნდა, რანაირად უნდაო, ესეთი დაკვალიანება უნდათ და არის რაღაც გარკვეული ენთუზიაზმი, მაგრამ აი ეს ეხლა ხო ხვდებით გძელვად პარტია ხო 1 და 2 თვე, ან არჩევნებზე ხო არ არის პარტია, მერეც უნდა იმუშაოს, უნდა იმოგვა, რამდენად იმუშავებს? აი იმ მიხედავთ იმისა, რომ გაჭირვებულ დღეშია ხალხი. მოგახსენებთ, მე მინდა გითხრათ, რომ ეს პრინციპი უკვე მუშაობს, უკვე გარკვეულ შედეგებს და წარმატებას ვხედავთ. იცით რაშია საქმე, ბატონო ნიკოლოზ? საერთოდ პარტია, რომელიც უკიდურესად დისკრედიტირებულია ჩვენს ქვეყანაში და სამართლიანად არის დისკრედიტირებული, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენი, მე მგონი 260 რაღაცა პარტია საქართველოში რეგისტრირებული 91 წლიდან. და როდესაც ადამიანს ესმის სიტყვა პარტია, უკვე ნეგატიური დამოკიდებულება უჩდება წარსული თუდი ნეგატიური გამოცდილების გამო, ხო? ვინც კი მოვიდა, ყველა რაღაცას პირდებოდა, ყველა მუთხრა რომ რაღაცა პენსიებს გაგიორმაგებ, უფასო ფულს მოგცემ, საქართველოს ავაყვავებ, აფხაზეთს დაგიბრუნებ და იქ შევალთ მთვარეზე გავფრინდებით და ყოველთვის მოატყუეს. აი შედეგი იყო ყოველთვის ტყუილი. და ამ პირობებში ცხადია, რთულია ხალხისთვის იმის ახსნა, რომ იცით, მე არ ვიქნები ესეთი, მე დამიჯერე, ეგ დედას გეფიცები, ხაზე დავიფიცებ. Ну, ეგ არის არასერიოზული ლაპარაკი, მაგრამ უყურეთ რაშია საქმე. სხვანაირად არც მოხდებოდა, რაც მოუვიდა სხვა პარტიებს და ხელისუფლებებს, იმიტომ რომ საფუძველი იყო ყოველთვის თუდი და აგიხსნით რატომ. რატომ უნდა ყოფილიყო სხვანაირი შედეგი იმ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად ნაციონალური მოძრაობის პარტიის თვით ასე თქვა დამფინანსებელიც და თავის და ბოლო იყო სააკაშვილი? ანუ თვითონ დებდა ფინანსებს ხადია დასავლეთიდან და შესაბამისი შედეგიც იყო. ანუ ის არავისი არისო დამოკიდებული. ანალოგიურად ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში, ანუ რატო უნდა ყოფილიყო სხვანაირი შედეგი ვიდრე ეხლა გვაქვს, როდესაც თავიდან ბოლომდე ბიძინა ივანიშვილმა ყველა იყიდა თავის პარტიაში? და როდესაც შენ აფინანსებ პარტიას,
და თავის დროზე პარტიები რო შეიქმნა ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში და იგივე კომუნისტური პარტია მაგალითად ასევე შემოწირულობებით იყო. ხადი ახლა საბჭოთა კავშირს არ უჭირდა, მაგრამ ეგ მიდგომა იყო მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ შენ გაქვს შენი პოლიტიკური ორგანიზაციის კონტროლის მექანიზმი. Შენ როდესაც აფინანსებ და რესურს დებ, შენ შეგიძლია პასუხიც მოთხო. Ანუ არსებობს ორმხრივი კონტაქტი. Შემომწირულეს ანუ პარტიის წევრსა და პარტიის ხელმძღვანელობას შორის. ბიზინა ივანიშვილსა და ქართული ოსნების რიგით ამომრჩეველ შორის არანაირი კონტაქტი არ არსებობს. ბიზინა ივანიშვილი ფეხებზე პილია, რა ვიცი, თვითონ აფინანსებს და თვითონ აკეთებს რასაც უნდა იმას. მაგრამ ბიზინა ივანიშვილი რო ყოფილიყო მაგალითად ხალხზე დამოკიდებული, მერწმუნე სულ რო გულში სხვა რაღაცა ქონოდა, ხლად ასე არ გააკეთებდა. ეგა ნამდვილი პარტია. Ანუ ეს სისტემა მუშაობს უკვე და ანუ ამით უკვე დაწებული არის. ანუ თქვენ თქვით რომ აი ბიზნესმენებს უკვე პრობლემები აქვთ, ვეღარ გირიცხავენ თანხებს. ანუ თლიანად ესე იგი ეს სისტემა მარტო მოსახლეობაზე რიგით ადამიანებზე არის ორიენტირებული, ესე იგი ეგრე გამოდის, ხო? კი, ანუ ჩვენს ირგვლივ ვინ იყვნენ სხვილი დონორები, აი მაგალითად ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი კონსტანტინე მორგოშია და მასთან ასევე იყვნენ სხვილი სპონსორები, ყველას შეუქმნეს პრობლემები და ეხლა საქართველოს პატარა ქვეყანაა, აქ კანონი არ მოქმედებს, სისტემამ და ხელისუფლებამ რომ მოინდომოს ბიზნესმენის დაშინება, მისთვის პრობლემები შექმნა, მერწმუნეთ ამას ერთ წუთში მოახერხებს. მაგრამ ერთი არა ვიღაცა მსხვილი ბიზნესმენი, რომელიც შეიძლება გეთანხმებოდეს, მაგრამ გეუბნებოდეს, იცი ახლა მე რო შენ დაფინანსება გავაგზელო, მე გამაკოტრები რა, ჩემს უკან დგას 200 კაცი, 200 კაცს მე ვასაქმებ და ასე შემდეგ. ამიტომ ცოტა გვერდზე დავიწევი რა, ეგ ერთი მოცემულობა. მაგრამ ვიღაც ადამიანი, რომელიც თავისი მხოლოდ ამ მხოლოდ მოხალისეობრივი საწესით და სურვილით დავით თვეში ერთხელ 10 ლარს წირავს პარტიას, მას რა უნდა უქნას სისტემამ? ვერც ვერაფერს ვერ ეუბნება. ამიტომ აი ეს მექანიზმი, რომელიც ჩვენ ახლა ინოვაციური მიგვაჩნია, მაგრამ მუშაობს. მე დარწმუნებული ვარ, ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ ერთი ჯანსაღი ციჯანსაღი შემოვიტანოთ პოლიტიკურ ცხოვრებაში და ხალხსა და პარტიებს და პოლიტიკოსებს შორის რეალური კავშირი გავაჩინოთ. და შემდეგ ცხადია ეს მოგცემს საშუალებას, რომ არავითი არ იყოს დამოკიდებული ამ ქვეყანაზე. კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ ბატონო გიორგი და იმედია რომ გარკვეულწილად შეცვლით თქვენ პოლიტიკურ ლანდშაფტს, იმიტომ რომ მართლაც რაღაცა ცოტა არ იყოს მოსაწყენი გახდა ამ პოლიტიკური პროცესების ტელეკრაინიდან ყურება, იმიტომ რომ ძირითადად ეს ორი პარტია, ნაცები, ოცნება და რაღაც სიახლე ნამდვილად არის და იმედია რომ თქვენ სიტყვას იტყვით და მოახერხებთ რომ შეხვალთ საკანონმდებლო ორგანოში. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დიდი. გაიხარეთ. გაიხარეთ ჩვენი სტუმარი იყო კონსერვატიული მოძრაობის თავმჯდომარე ბატონი გიორგი ქარდავა.